ეს არის შეერთონთან ახლოს ძალიან შესასვლელი აქ წوانه ეს რაც არის რჩება შესასვლელი კეთდება მხოლოდ აი ამ ხრიდან წوانه ხრიდან აქედან შევა ეს ამოიჭრება რასაც ხედავ შიგნით ერთი ბარი გაკეთდება აქ გაგზელებაზე როგორც იუნიქშია აქ უკვე იქნება მაგიდების შესაძლებლები მეორე ბარი კეთდება აქ და დანარჩენი ადგილიც არის ძირითადად მაგიდებისთვის. უნდა იყოს გაურემონტავები ლოფტის სტილში, მაგალითად დისკობოლი ეკიდება, აქ სულ მაგიდები იდგება, რომელიც ღამე ავაგდება ხოლმე, რომ ხალხი